ევროკავშირში განსაკუთრება ძალიან განვითარებულია მეფუტკრეობა და ამ მეფუტკრეობა ჩვენც იმედი გვაქვს რომ განვითარდება ჩვენ ჩასახლებაში და დევნილობის ეკონომიური და სოციალური პირობები განვითარდება სოფელ ქემერტიდან დევნილ გალინა ქელეხსაევას უკვე საკუთარი ბიზნესი აქვს. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შემდეგ ის შავშობის დევნილთა ჩასახლებაში ცხოვრობს. გალინა ქელეხსაევა რამდენიმე პროექტზე მუშაობდა, რომლის ფარგლებშიც ჯერ სათემო ორგანიზაცია შექმნა, შემდეგ კი ბედი მცირე ბიზნესში ცადა. მიმდინარე წლის იანვარში ბიზნესის წამოსაწყებად დონორმა ორგანიზაციამ მას 20 ოჯახი ფუტკარი გადასცა. თაფსაემ ევროპაში ისეთ ყურადღებას აღარ აქცევენ, როგორც ჭეოსა და იმასა, რა ქვია, ფუტკრის რძეს. მაგაზე ვიმუშავთ. ჩვენი ის არის უფრო მიზანი, რომ მივახციოთ მაგიკა, რომ მე რა თვითონა საკონტაქტო ისინი აქვთ ადამიანები ევროკავშირში და კონტაქტი აქვთ ყოველთვისა და მე რეალიზაციაც თვითონ გავაკეთებინებს. მეფუტკრეობის მეურნეობა ორი ოჯახის საკუთრებაა. ქელეხსაევების ოჯახთან ერთად ფუტკარს ფარეხელაშვილები ცოვლიან. მეურნეობის მფლობელები საწყის ეტაპზე ფუტკარს მოაშენებენ, რის შემდეგაც 10 ძირი ფუტკარი კიდევ რამდენიმე დევნილ ოჯახს გადაეცემა. ფუტკარს ამ ეტაპზე გამრავლების პერიოდი აქვს. ივლისის თვეში დევნილები თაფლს პირველად ამოიღებენ. ორი კვირის შემდეგ უნდა გადავცეთ თითო-თითო ოჯახი, ყველა 10 ადამიანი, 10 ოჯახსა. პაკეტში შეიძლება იყოს 6000, 7000 გააჩნია, მაგრამ მე ხომ მრავლდება, ხო დაინახეთ როგორი მრავლდება და ეგიდანა შეიძლება გამოიყვანოთ ორი ოჯახი ან სამი ოჯახი. კიდე ამის გარდა ორი ოჯახი შეიძლება თავისუფლად გადავიყვანოთ სხვა იმაში სკაშახები. გალინა ქელეხსაევას ფუტკრის მოვლა პატრონობაში შვილი ეხმარება, რომელსაც ამ კუთხით გარკვეული მოცდილება აქვს. ჩემო მთილი მიზდევდა მეფუტკრებს ერთად. მე ჩემი მულმა გააგრძელა, მეც რომ მივედი მასწავლეს და იქიდან გამოცდილება მაქვს. მეტნაკლებად ხა ისე და რაც აუცილებელი და რაც შესაძლებელი ყველაფერი ვიცი. გალინა ქელეხსაევა ეროვნებით ოსი, ჯავაში დაბადებული და გაზრდილი ქალია, თუმცა უკვე 30 წელია ქართული ოჯახის დიასახლისია. 2008 წლის საომარი მოქმედებების შემდეგ გალინა ქელეხსაევა მცხინვალში, რუსული პოლიტიკის გავლენის ქვეშ ცხოვრება, საქართველოში დევნილის სტატუსით ცხოვრება არჩია. შავშობის დევნილთა ჩასახლებაში გალინა ქელეხსაევა ერთადერთი არ არის, რომელსაც მცირე ბიზნესის წამოსაწყებად პროექტი დაუფინანსდა და თანხა გადაეცა. დევნილ ოჯახებს შემოსავალი უკვე საკუთარი ბიზნესიდან აქვთ. კასრაძეების ოჯახმა მარწყვის სადემონსტრაციო ბაღი გააშენა. მოსავალი უკვე აიღეს და სარეალიზაციოდაც გაიტანეს. თითო ძირმა უნდა მოგცეს თითო კილო. აი ერთი ძირმა მარწყვა უნდა მოგცეს ერთი კილო. დაგვიგვიან და ჩვენ ვერ გავაკეთეთ, ზამთარი დიდი იყო პერიოდი. მაგიტო ცოტავალი მოილია. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრო დევნილი ოჯახების დასახმარებლად კომპაქტურად ჩასახლების ობიექტებში სხვადასხვა სახის პროექტებს ახორციელებს. სამინისტრო დონორ ორგანიზაციებთან მუშაობას აქტიურად აგრძელებს იმ მიზნით, რომ იძულებით გადაადგილებულ პირებს მუდმივი შემოსავლის წყარო გაუჩნდეთ.